ჯგუფი ბოლო 4 წლის განმავლობაში რამდენჯერმე გაფართოვდა და ამჯერად განახლებული სასტუმრო გუდაური ინი წარმოადგინა. 4 ვარსკვლავიან სასტუმროს 32 ახალი ნომერი დაემატა. ჯამში სასტუმრო 92 სხვადასხვა კატეგორიის ნომრით არის აღჭურვილი. ეს არის გუდაური ინი, რომელიც 2017 წელს აშენდა თავიდან, იყო 60 ნომრიანი და წელს 6 ნახევარში დაამატეთ ახალი კორპუსი, იმხელავე ოღონდ დაემატა 32 ნომერი და ახლა არის 92 ნომრიანი. სამწუხაროდ გუდაურში ნაკლებართვად განებივრებული სასტუმროს გარეთ ამ გასართობის საშუალებებით და ამიტომ ჩვენ ვიზრუნეთ, რომ ჩვენი საკუთარი პრივატული, ასე ვთქვათ, გასართობის სივრცე ქონოდა. ამიტომ გაფართოების შემდეგ ჩვენ უკვე გვაქვს საკუთარი სამნა, სპა, სამაშაზე ცენტრი, გვაქვს საკონფერენციო დარბაზი, გვაქვს ქართული რესტორანი და ფიქრობთ, რომ უკვე მთიდან დაბრუნებული ტურისტისთვის გვაქვს რაღაცა სივრცე, სადაც შეიძლება მან, ასე ვთქვათ, დრო გაატაროს. 18 და 19 იანვარს სასტუმრო გუდაური ინმა მედიატური მოაწყო. როგორც აღმოჩნდა, გუდაური ინი არ არის მხოლოდ 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო, ის ქართული სტუმართმოყვარეობის სიმბოლოა. დღეს ახლა ვიმყოფებით გუდაური ინში და ვმასპინძლობთ 100-მდე მედიატურის წარმომადგენელს. ჩვენთვის ეს დიდი პატივია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მას მასპინძლობს ჩვენი ოპერირების მენეჯერი ნიუცა. დიდი მადლობა გაგაცხადოთ ყველა მოწვეულს და მოგზანებულ სტუმარს, რადგან ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია მათ თვითონ ჩვენი სტუმრობა, იმიტომ რომ რაც შეიძლება მე ქართულ ადამიანს გავაგემო ჩვენი სტუმრის არსებობა და ეს ემსახურება კონკრეტულ მიზანს, 2020 წელს გუდაურის მარკეტინგის დეპარტამენტი აიღო და ზოგადად ინჯ გუფის მარკეტინგის დეპარტამენტი აიღო მიმართულება და სტრატეგია, რომ რაც შეიძლება მეტი სერვისი და მეტი პროდუქტი შევთავაზოთ ქართულ სეგმენტს, შევთავაზოთ ექსკლუზიური ფასები და შევთავაზოთ განსხვავებული პირობები ვიდრე სხვა ქვეყნის წარმომადგენელს. გუდაური ინმა ამჯერადაც სიურპრიზი მომზადა მედიატურის წარმომადგენლებს და სპეციალურად მოწვეულმა მომღერლებმა გალავახშემზე კონცერტი გამართეს. საღამო კიდევ უფრო საინტერესო გახდა, როდესაც სხვადასხვა გასართობის სახის გათამაშება გაიმართა. გამარჯვებულებს საჩუქრები გადაეცათ, მათ შორის ინჯ გუფმა ისინი გუდაურსა და ბაკურიანში ორდღიანი საგზურები დაასაჩუქრა. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო გუდაური ინს იმისთვის, რომ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ შევხვდეთ ერთმანეთს ჩვენი სფეროს და არამხოლოდ ჩვენი სფეროს წარმომადგენლები. შესანიშნავი ტურის, მედიატურის ინიციაცია მოხდა. ჯგუფი ჟურნალისტებისა და ცნობილი ადამიანების, მოდით ასე ვთქვათ, ამოვედით გუდაურში შესანიშნავ სასტუმროში. ძალიან მომეწონა სასტუმროს კონცეფცია. სივრცე არის შესანიშნავად დაგეგმარებული. სასტუმროში ამოსულ ადამიანს ხვდება ფაქტიურად ყველაფერი, რაც შეიძლება დაჭირდეს ადამიანს გუდაურში. მართლა ძალიან წარმატებული მედიატური ჩატარდა, წარმატებული კონცერტი იყო, წარმატებული გათამაშებებით, რაღაც ძალიან ბევრი ღიარულება, ცეკვა და გართობა იყო და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში მრავალი კიდე ასეთი ღონისძიება ჩატარდება. მედიატურის მეორე დღეს სასტუმრო გუდაური ინის ტერასაზე, საიდანაც შთამბეჭდავი პანორამული ხედი იშლება, მოწვეული სტუმრებისთვის გლინტვეინ წვეულება გაიმართა. ცხელი ღვინო, ბარბეკიუ, მუსიკა და ბევრი სუპ და ჰაერი, ამ ყველაფერმა განსაკუთრებული განწყობა შექმნა. მოკლედ, რომ ძალიან საინტერესო ორი დღე იყო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია კომფორტიც, კარგი კვებაც, კარგი ხედებიც და ის, რომ ერთ სივრცეში შეგიძლია თან გაერთო, თან დაისვენო, თან მრავალფეროვნად გაატარო დრო, აგერ თან წვადი მიირთვა, თან მოუსმინო საინტერესო მუსიკას და საერთოდ ჯამში მგონია, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია ამ მხარეში, სადაც შეგიძლია ზამთრის დასვენება მოიწყო ძალიან სასიამოვნო, მყუდრო და ასე ვთქვათ, კარგად დასამახსოვრებელი. გუდაური ინი თავისი აი კეთილმოწყობილი ტერასიცაც ახლა ვიმყოფებით და თქვენ ხედავთ, რომ გლინტვეინი ისხება და ფუხფუხებს და არის უგემრიელესი, არის ძალიან მაგარი. რაც თავარია, ყველა იპოვეთ ადგილები, სადაც გამოდის ისეთი სურათები, მე მგონი ფეისბუქზე ავაჭრელეთ. ჩვეულებრივი მასპინძლობა გაგვიწია ამ საოცარმა სივრცემ, ზოგადად მე მთა ძალიან მიყვარს და ყოველთვის მახარებს ხოლმე წამოსვლა. მართალია წელს სასრიალო თოვლი იშვიათობა გახდა ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ გარემო იმდენად სასიამოვნოა, იმდენად კარგი ადამიანების გარემო ცოში მოვხვდით, რომ ძალიან ვისიამოვნეთ მეც და ჩემმა შვილებმაც. აყევი გუდაური ინს, ეს ის ძირითადი სლოგანია, რომელიც გუდაურში დასვენების მსურველებს ერთ სივრცეში მოუყრის თავს. და ბოლოს, სასიამოვნო დასვენების დღეებში გადაღებულ ფოტოებზე არ დაგავიწყდეთ ჰეშტეგი. აყევი გუდაური ინს! აყევი, აყევი, აყევი!